ძალიან გამიჭირდა გახმოვანება. ისე რომ რუსეთსა მე მეტყოლე ვარ მივალე. არ გამივლია ეს შეულეს სკოლა ამში რაღაცა და ნუ რამაზი ახმოვანებს აპტეკარია აპტეკარია ეს იმას ეს ჩელენჯია თვითონ გენიალურად რეზულტატია. ეროსი ვასილზა გიჩხაიდეს ბიპინიას ხო? რამაზი შეგვიძლია შეული 10 კაცი ერთად გაახმოვანებს ერთას ახმოვანებს მოხდილო. სხვაჭეს მოიყვანეს რამდენიმე კაცი სახლები და გაახმოვნეს და სულ სხვა კაცი იყო ზანგი და ჩემი ამ ლუღუნა მეტყოლები ვიღავ და რაღაც შეამგოს. მეგორი არ განვითარებია, შილო, როლი. მე მახმოვანი. შენ თუ აღმოლებო. აბა რა. იმასოს რომ დამიძახეს უნდა იქნებოდში. აკემის როლი, სადაც ბაბურის თავში უთავდა. მე ერთი ასჯერ დავაკეთე. ბურჯოს ბურჯ. გამიძახეს რა. ოფსიც. და ისეთი ჯიუტი ვიყავი, მოვითხო ის ნაროჟებს დიმაჭრა და აკინიქადე. კიდევაც მოვითხოვე 5 კილომეშკა, 5 კილო კოწახები და ბურჯი და გასაბერი ნიშტები. და ყველაფერი მომიწევს. აბა რა ვარ.